Sagamo Shitopisa, Esaris Gadatsema Story, Metatia Sharangiavar. Choin Drevandelis Tumari, Ahalgasta, Zarmatebuli, Progress Lot Mozrone Politicosia, Prophecy Theoristi, Aks Mravali, Academy Uri Nashromi. Mastan, Instagram, Live Interviews Chatzerches as Loba Ertiz List in Mometsa. Magram მას შემდეგ ბევრი რამ შეიცვალა. Დარწმუნებული ვარ, ის დღესაც ასეთივე გულწრფელი იქნება. ჩვენი სტუმარია პარლამენტის ვიცე-სპიკერი კახა კუჭავა. კახა, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩემი გადაცემის სტუმარი, როგორ ხართ? Მადლობა მოწვევის, ძალიან კარგად. Მიხარია, რომ კიდევ ერთხელ გესტუმრეთ. Მეც ძალიან მიხარია. კახა, ეს ჩვეული ჩაცმულობაა თქვენი, ძალიან მოხიბლული ვარ, როგორც გავიყურებით დღეს, ალბათ გენატრებათ. Მოგონი ხო, ჩვენ თვით რა არაოფიციალური იქნებოდა ესეთი შეხვედრა, ამიტომ, რა თქმა უნდა, კომფორტულად ვარ, უფრო ყოველთვის მიყვარს. სხვა შორის, მე პარლამენტში ვარ, მიხელავთ ხოლმე ბოტასებით, ესე ვთქვა. Რასაც არ არის მნიშვნელოვანი შეხვედრები და უფრო სამუშაო დღის განრიგი მაქვს, რა თქმა უნდა, უფრო კომფორტულად ვცდილობ, უფრო ვიყო. Ერთხელ მახსოვს, ძალიან ცხელოდა ქუთაისის პარლამენტში რიგარე შეხვედრა დაინიშნა აგვისტოში და შორტებით მივედი პარლამენტში. დაცოს ცოტა გაუკვირდა თავიდან და ოთახში მქონდა გამოსასვლელი წამოღებული თან და შეფათაშორის დარბაში, ან სასიო დარბაში კომიტეტის ხდომებზე არაზდროს არ ვარ, ესე ვთქვათ casual, ანის ამოსვით ვცდილობ, ეს სტანდარტია მაინც. Საკანონმდებლო ორგანოა და ყოველთვის ხალხი თუ არა პერანგი კოსტუმი მაინც მიცვას. Რითი მგზავრობთ პარლამენტამდე? Მანქანით, ფეხით და ელექტროსკუტერით. ელექტროსკუტერით მაქვს ვიდეო ნანახი. Როგორ ახერხებთ ამას? ჩემი ერთ-ერთი ინიციატივა იყო საკანონმდებლო, რომლის აზრიც იყო, რომ გაგვეთავისუფლებია მთლიანად საგადასახადო დღეებისგან, დამატებითი ღირებულების გადასახადისაგან და იმპორტის გადასახადისაგან, ყველა ის სატრანსპორტო საშუალება, რომელიც ელექტროძრავზე მუშაობს. Და ძალიან მიხარია, რომ ეს კანონპროექტი მაშინ გავიდა და მეც ვთვლილობ მაქსიმალურ პოპულარიზაციას გავუკეთო. Ით უმეტეს ისე გაკეთდა უკვე ჭავჭავაძე, მელიქიშვილი, რუსთაველი საკმაოდ კომფორტული არის, სადაც მე ვცხოვრობ, მარტივად მივიდე პარლამენტში. მანქანითაც კომფორტულად გზავრობ ჭავჭავაძეს? მანქანითაც კომფორტულად მგზავრობ, უნდა იცოდე, ხო ყოველთვის ჭავჭავაძე არ გიწევს, ამიტომ ფალიაშვილი აბაშიძის დახმარებით საცობში ფაქტურად არ ხვდები ხოლმე, თუმცა მეორე ისიც არის, რომ მე ძალიან ადრე მივდივარ და გვიან ბრუნდები და შეიძლება ესეც არის ერთ-ერთი განმაპირობებელი. მანქანა სხვათაშორის, რომელთაც მე მგზავრობ, ესეც ჩემთვის ძალიან სიმბოლური არის, ჯერ კიდევ გარემოს დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ვიყავი, როდესაც ჰიბრიდ ძრავზე გადავედი და ვთვლი, რომ კარგი იქნება თუ ნელ-ნელა მაქსიმალურ პოპულარიზაციას მოვახდენთ. ელექტრომანქანები უფრო ძვირია, მიუხედავად ამ შეღავათებისა, რომელიც ჩვენს დავაწესე და თუ ელექტროძრავი მანქანას შემოიყვან გაცილებით ნაკლებია გადასახადი, აქ თავარი არის ალბათ ის, რომ გამონაბოლქვი არის ნული, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რაც ძალიან ჭირდება ჩვენ ქალაქს, რომ მაქსიმალურად ვიზრუნოთ. სხვათაშორის პანდემიის დროს პირველი ორი თვე, როდესაც ესე ლოკდაუნი ჰქონდა, ძალიან კარგი მაჩვენებელი იყო თუ რამდენად შემცირდა ჰაერში მძიმე ნაწილაკების შემცველობა და პირდაპირი კორელაცია არის, რა თქმა უნდა, მანქანის გამონაბოლქვთან იმასთან, რასაც ჩვენ სუნთქავთ, როდესაც სეირნობთ ქუჩაში. ფეხიცერულს მაინც არ აქვს ალტერნატივა, ყველაზე ჯანსაღი ალბათ ორგანიზმისთვისაც ეს არის. Უნდა გადავინაცვლოთ ბავშვობაში. ბავშვობა როცა ვახსენეთ, ეხლა პირველი ვინან რა გაგახსენდათ? მე თვლი, რომ ძალიან კარგი ბედნიერი ბავშვობა მქონდა, მქონდა ყველაფერი, ვიყავი სპორტითაც დაკავებული და ჩემი მეგობრები ძალიან კარგად ვსწავლობდით, მქონდა ჩვენი ინტერესები, ბოლომდე ვცდილობდით გამოგვეყენებია ყოველდღიური შესაძლებლობა, ჯერ კიდევ ბავშვობაში დავინტერესდი ფოტოგრაფიით და არ დამავიწყდება ჩემ კლასელებზე გადაღებული მე-9 კლასში ვიყავით პირველი სურათები, რომელიც გამამშრავნეთ ჩემი მეგობრის ბაბუის ლაბორატორიაში, ეს ჩემი პირველი სურათები იყო. ასე ადრეული ასაკიდან იყავით ფოტოგრაფი? კი, მე-9 კლასში ვიყავი პირველი სურათები რომ გადავიღო. ძველი აპარატი რაც მაშინ ჩაგვივარდა ხელში, ყველაზე მთავარი ალბათ პროცესი იყო ეს გამშრავნება. ხა ძალიან მარტივი iPhone-ით გადაიღებ, ან ციფრულია, მაშინ სხვა იყო ეს გამშრავნების პროცესი. Წითელი ნატურით ოთახში, სადაც სიბნელე არის, ეს ძალიან ისეთი რიტუალური პროცესი იყო, რომელიც ძალიან ჩამითრია და დღესაც ძალიან მიყვარს, როგორც ჰობი, ფოტოგრაფია. ზოგადად 90-იან წლები გამოვიარეთ მე და ჩემმა მეგობრებმა, ამიტომ ადვილი არ იყო, იყო საკმაოდ რთული პერიოდი, მოდი ესე ვთქვი, ყველასთვის. მაგრამ სანამ სკოლის პერიოდამდე მივალთ, მინდა კითხოთ ბაბუაზე, რომელსაც თქვენ ცხოვრებაში ვიცი, რომ განსაკუთრებული როლი აქვს. გადაცემაში ვახსენეთ, მე მგონი, კი. ბაბუჩემ არის ეტალონი, რასაც მე ვისურვებდი ვიყო ჩემი შვილიშვილების, როდესაც მე ბაბუა გავხდები, ადამიანი, რომელმაც ძალიან დიდი როლი ითამაშა ჩემი მშობლები, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ბიძაც ისევე, რომელიც ასევე დიდი როლი ითამაშა ჩემ ცხოვრებაში. მე ბაბუა იყო ყოველთვის რაღაც განსაკუთრებული, ბაბუა და ბებია, რომელმაც ძალიან დიდი წვლილი შეიტანეს ჩამოყალიბებაში, როგორც მე ვარ დღეს. და ბაბუა, რომელიც ყველა თქვენ სურვილს აქცევდა რეალობად. კი, კი, ნამდვილად იყო ესე, მას
ჰქონდა პირობები, ვთქვათ, კარგად ვისწავლიდი, საპირებებს აკეთებდა და ყოველთვის ასრულებდა. Და ძალიან კარგად მახსოვს, რომ რაღაც მიზანი იყო მისაღწევი, სამწუხაროდ მე ვიცოდი, რომ საპირება შესრულებული იქნებოდა და ძალიან მანებივრებდა კიდეს. Ну, баба ალბათ ესეთიც და იყო ძალიან მანებივრებდა, მე ხა უყურებ მამაჩემი ზუსტად ესეა ჩემი შვილების მიმართ, რა ძალიან מחარებს, რადგან ბაბუაბები სიყვარული სულ სხვა არის, რა თქმა უნდა. Бабочми 90 წლის გახდა, ცოტა ხნის წინ. Да, мертва. Чема მეგობრებმა წულეს ვიდეო ჩაწერეს და მიულოცეს, რადგან ეს არ არის ხო ჩემი ბაბუ, მთელი ჩემი სამეგობროს ძალიან უყვარს. Ერთად ხშირად KP-ა ხოლმე მის ღვინოს წურავს და თავის ხელით დღემდე და თვითონაც უყვარს ჩვენთან ერთად. Супрастан ხანდახან ღვინოს მირთმევა. კახა, თქვენ თინეიჯერობის პერიოდი, რომელიც ასე მნიშვნელოვანია მოზარდისთვის, საკმაოდ რთულ წლებს, 90-იან წლებს დაეთხოვა, რომელიც ვახსენეთ. თქვენ შემთხვევაში ეს კიდევ უფრო მძიმედ იყო, мама, რომელიც ომში იბრძოდა, დედა, რომელიც ყოველთვის გულაჩქარებული ელოდებოდა მას. Მინდა რომ ის განცდები და ემოციები გაიხსენოთ. Თქვენი და თქვენი ძმის. Ალბათ ესე ადვილი არ იქნება ყველაფერი მოუკვე, თუმცა რა თქმა უნდა ადვილი არ იყო. მაშინ პატარები ვიყავით. ჯერ კიდევ მახსოვს 99 წელს, აი 9 აპრილამდე პერიოდი ეს ეროვნული მოძრაობა, მაშინ პატარები ვიყავით, მაგრამ შავის კონდა თავზე გაკრული ცდილობდი ჩვენს გეაქტიურა ბავშვებს უბანში ეზოში. შემდეგ დაიწყო ომი სამაჩაბლოში. პატარები ვიყავით, კარგად ვერ აღვიქოვდით ალბათ, ხო, სიმწაფეს, მამა ყავდა რამდენიმე კვირანა, ერთი მომენტი მახსოვს, როდესაც რამდენიმე კვირა არ ვიცოდით, არ გესმოდა არაფერი, ამ მაშინ არ იყო მობილურები, ამიტომ რთული იყო გაგეგო რეალურად. Და მუდმივი მოდინი იყო საწალი არ არის და ერთ-ერთი ნიუსი გადიოდა კადრები, რომელიც ერთი ორი დღის მერე ჩამოვიდა თბილისში, გადიოდა და უკან კადრი დაინახა დედაჩემ, რომ მამაჩემმა გაიარა და ეს ემოციები არ დამავიწყდება, რა თქმა უნდა, მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ნახა, რომ ის მეუღლე ესე იგი ჯერ კიდევ ცოცხალია, სახსალამათი არის და ეს დამამახსოვრდა ძალიან ისეთი ემოციური მომენტი იყო. დედა, რომელიც ჩემთვის გმირია, ჩემ თვალში რეალურად, რომელიც ამ ყველაფერს უძლებდა, რაც უკავშირდებოდა ძალიან დიდ ჩემს ნამდვილად გმირი არის. დედა ჩემი, აფსიც შეგვიძლია ვთქვა, ჩემი სამეგობროს დედა არის, რომელიც ყოველთვის ზრუნავდა ყველა ჩვენთანგანზე. ყოველთვის ეპიცენტრში იყო, თუ რამე ხდებოდა, პრობლემები იყო თუ აქტუალური მოვლენები. ამიტომ ძალიან დიდი როლი აქვს მას ჩვენ აღზრდაში. არ მარტო ჩემი კიდევ ერთხელ და ჩემი ძმის, მთლიანად სამეგობროსი ის დღესაც ძალიან დიდ როლს თამაშობს ჩემი შვილების გაზრდაში, რა თქმა უნდა, ჩემს მეუღლესთან. თქვენ რომელს უფრო გავხართ თვისებებით? ალბათ ორივეს განმაქვს აღებული თვისებები. მაგალითად მე რომ იურისტი გავხდი, ძალიან დიდი როლი ამაში მამაჩემს აქვს. ძალიან მიყვარდა, როდესაც ის საქმიანობდა, მამაჩემი იურისტი არის და კითხულობდი მის საქმეებს, ხომ შეიძლება ბევრი რამე არ მესმოდა, მაგრამ ძალიან მაინტერესებდა. Деда ჩემის ინტერესი ყველაფრის მიმართ მე ძალიან ესეთი აღმოჩნდი, ყველაფერი მინდა ვცადო ხოლმე, თუ რამე მომეწონება უარს არ ვამბობ, მინდა ყოველთვის გამოვცადო ჩემ თავზე, მოუსინჯო გამომივა. საერთოდ ერთ ადგილას გაჩერება შეგიძლიათ, კახა? მე მგონი მთელი ცხოვრების საინტერესო ალბათ კომპონენტიც ეს არის, რომ ბოლომდე მე ვიღოთ სიამოვნება ცხოვრებისგან, მით უმეტეს როცა ძალიან საინტერესო და რაღაცა გიზიდავს, ხო? არაზრს არ ვამბობ უარს, გავაკეთო ის, რაც მიმაჩნია, რომ იმ მომენტში ჩემთვის შეიძლება იყოს საინტერესო. თავი სურვილია, დროს ყოველთვის გამონახავ, რადგან არ მინდა ვინანო ხოლმე, რომ აი ეს რო გამეკეთებინა, მეტად როგორ იქნებოდა რაღაც, ამიტომ ყოველთვის ვცდილობ, რაღაც გამოდის, რაღაც არ გამოგდის, თავი არ უნდა შეგვეშინდეს მარცხის, მარცხის გარეშე წარმატებას შეგვიძლია. რაღაც არ გამოგივიდათ, როგორ ზომებს იღებთ? არასოდეს დაგიყრიათ ფრხმალი? ყოველთვის ვცდილობ ვისწავლო რა იყო მიზეზი და ის შეცდომა აღარ გავაკეთო. ან და ვცდილობ ძალიან კარგად გავაანალიზო ეს. ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ თავში ვიყოთ დარწმუნებული, რასაც ვაკეთებთ და ამ კუთხით სხვადასხვა რაღაცის კეთება ყოველთვის გარკვეული ხო იმაში რომ ადამიანი მომავალში იყოს დარწმუნებული საკუთარ შესაძლებლობებში. მშობელი რამდენად დიდ როლს რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ მშობლისგან ეს თვითდაჯერებულობა, კონფიდენსი ნამდვილად გქონდეს, შემართება მათი მხრიდან, მოწოდება რომ არ დაყარო ფარხმალი ბოლომდე გააკეთო. ერთადერთი რაც არ მიწყობდნენ ხელს ეს იყო რომ ეს ფეხბურთი მეთამაშა ესე და დღემდე თქვენ თელი ბავშვობა ნატურალოდი რომ ფეხბურთელი გამოსულიყავი, დღესაც ვთამაშობ და ძალიან აქტიურად ვარ სპორტით დაკავებული, თუმცა
ბავშვობიდან მქონდა ნატურა. ინგლისში როდესაც სწავლობი, აუცილებელი კომპონენტია. ინგლისში რა ნებისმიერ ევროპულ ქვეყანაში არ გავს. რომ მარტო სწავლა არა საკმარისი აუცილებელია, რაღაც უნივერსიტეტის გუნდში ითამაშო მაინც, ან რა სხვა რამე შეგიძლია, ზოგი მღერის, ზოგი ხატავს, მაგრამ აი უნივერსიტეტი წარმოაჩინო იმ კუთხით, რა კუთხითაც შენ დამატებით შეგიძლია შემატო კლიენტ ელომნის. ამიტომ ეს ნამდვილად 90-იანებში გვაკლდა, თუმცა ჩვენ ძალიან კარგად შევავსეთ ეს 90-იანებში. მე და ჩემმა მეგობრებმა 4 წლის განმავლობაში ვაწყობდით სტუდენტურ ტურნირს ფეხბურთში. ძალიან პოპულარული იყო, ყოველთვის იყო დასწრება. თან ეს არ იყო რაღაც წესდება გაწერილი, ყველაფერი ჰქონდა. ეხა იურისტები ვიყავით, გავაკეთეთ, თუმცა იყო მეგობრული ლიგა, ესე დავარქმევთ. ყველა მოდიოდა, ყველა თამაშობდა, არასდროს არ იყო არც ერთი კონფლიქტი და 90-იანებში საკმაოდ უცხო იყო მაშინ, რადგან ყველას ჰქონდა ერთი მიზანი, რომ სიამოვნება მიგვეღო ერთმანეთთან თამაშით, იყო წაგება, იყო მოგება, მაგრამ არასდროს და გუნდურობის შექმნა, რა თქმა უნდა, და ეს სტუდენტობა რაღაც ვინც ფეხბურთს იყო დაკავებული, ვიყავი ძალიან შეკრებილი. ჩვენ მეგობრები მოდიოდნენ საგულ შემატკივრად. და თქვენი ჰობი არ იყო მხოლოდ ფეხბურთი? ჯომარდობაში ჩემ. ჯომარდობა ცოტა მოგვიანა. თავიდან დაიწყეთ ესე მეგობრებო. საქართველოს ჩემპიონებიც გახდით. საქართველოს კი, თან პირველად ჩატარდა მაშინ ევროპული სტანდარტები. ანუ აღფთელ ეტაპები გაიარა ხო, თავიდან იყო უბრალოდ ჰობი ყველასთვის და ესე ტურისტული გართობა, არ აქვს ზემ თყარზე სხვადასხვა მდინარეზე დაშვება, თუმცა მე დაიწყეს ორგანიზებები ტურნირების. დღეს თუ გრჩებათ დრო ამ ყველაფრისთვის კახა? სამცხოვრად ვერა. რომელი გუნდის გულშემატკივარი ხართ საფეხბურთო? დინამო თბილისი, რამდენადაც შეიძლება დღეს არ არის დინამო წარმოდგენილი ევროპულ ტურნირებზე და ისეთი სიამაყით ვერ უყურებ, როგორც 91-ში უყურებდნენ ჩვენი მამები, მაგრამ მე მაინც ვთქვი ძალიან ოპტიმისტი ვარ, რომ ადრე თუ კიდე დაბრუნდება. ჩემი შვილიც გავზარდა ისე, რომ აი დინამო ყოველთვის ის აქ მას გონებაში ფეხურს თამაშობს ისიც. ქვენს გავლენას გრძნობს იმასთან დაკავშირებით, რომ რას თქვენ ვერ შეძლეთ გულისხმობ, რომ ვერ გახდეთ პატარა ფეხბურთელი? არის, ამიტომ მე არ ვაწალებ აუცილებლად რომ ფეხბურთელი გახდეს, ეს მისი არჩევანი უნდა იყოს, თუმცა ძალიან ბედნიერია რომ უყურებ, რომ ამას ინტერესით აკეთებს. ხარია ყოველდღე ფეხბურთზე ვარჯიშზე რომ მიდის, მარცხისგანიცა და ტურნირზე და ნახა რომ ესე ადვილი არ არის ყოველთვის გოლის გატანა და გამარჯვება, როცა უფრო ძლიერ გუნდს ხდები, აუცილებელია მისთვის ეს გაიაროს. ფულ ჯერ პატარა არის, ნახოთ დაველოდ ჯერ რა შეძლებს, თუმცა ეს მისთვის უნდა იყოს ძალიან კომფორტული, რასაც აკეთებს ცხოვრებაში. კახა ლევან კობიაშვილი თუ კახა კალაძე? ორივე ლეგენდა არის და პირველად რომ მათ ერთად ვითამაშე ფეხბურთი საპარლამენტო გუნდი იყო, ანუ აი უდიდესი სიამოვნება იყო ჩემთვის. სწორედ ესენი არ არიან მხოლოდ ქართული ფეხბურთის ლეგენდა, ესენი არიან მსოფლიო ფეხბურთის ლეგენდა ის მეორეც და მათთან ერთად თამაში არის წარმოუდგენელი სიამოვნება ნებისმიერი ადამიანისთვის, ვისაც ფეხბურთი უყვარს. დღევანდელი გადმოსახედიდან კახა კალაძეს უფრო მეტად აფასებთ როგორც ფეხბურთელს თუ ქალაქის მერს? კახა კალაძეს ძალიან ვაფასებ როგორც ჩემპიონს. მოდი ესე ვიტყოდი, ადამიანი თუ ხარ ჩემპიონი, ხარ ჩემპიონი ყველაფერში. მას ნამდვილად შეუძლია შედეგის დადება. ძალიან ბევრს მუშაობს თავის თავზე, ეს ამას ყველა ხედავს, მე მგონი. და ეს შინი გამოიმარჯო, მნიშვნელობა აღარ აქვს, რასაკეთებ, ეს ყველაფერში მოყვება. თქვენ თუ ხართ ჩემპიონი, როგორ ფიქრობთ? მე თვლი რომ ვარ ჩემ საქმეში წარმატებული, თუმცა არასდროს არ გვაყოფილდები მიღწეულით. ვთვლი რომ ცხოვრება იმაზე საინტერესო არის, ვიდრე რაღაც შედეგის მიღწევა და მე ამით სიამოვნების მიღება. 21 საუკუნეში ძალიან ბევრი შესაძლებლობა არის, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია და ზუსტად არის მაქსიმალურად გამოყენებაც. გამო რაღაც ვერ გააკეთო ან გააკეთო. არასდროს არ უნდა თქვა უარი, თუ რამე ხინჯი გრჩება, რომ ეს ამის გაკეთება გინდა, ჩემი აზრით ყოველთვის უნდა გადადო ყველაფერი და ბოლომდე იბრძოლო. კახა, თქვენი სკოლაში სწავლის პერიოდი დაემთხვა ეროვნულ მოძრაობას, როდესაც იშლებოდა საბჭოთა კავშირი და ეს სულის კვეთება იგრძნობოდა საზოგადოებაში და კიდევ უფრო ახალგაზრდებში. თქვენ თუ იღებდით ამ პროცესებში მონაწილეობა? პატარები ვიყავით მაშინ, აი ვახსენე კიდე დასაწყისში, მაგრამ ძალიან მახსოვს ეს ჩარჩენილი მაქვს. მე არ მომიწია პიონერობა, იმ წელს უნდა მიგვეღო პიონერობა. პატარა ვარ, ისე 88-9 წელი იყო და მახსოვს რომ უფროს კლასელები მოვიდნენ და აბა ხო არაპირებდო გაკეთებას ვარც ერთი და რა თქმა უნდა არც გაგვიკეთებია ეს წითელი ელსახვევები ხო, გვეკეთა დაგვირიგეს ასე უფროს კლასელებმა შავი ესენი ჰქონდა თავზე გაკრული და ვცდილობდით ის რასაც ხედავდით. აქციები იყო სხვადასხვა თუ მოწოდებები, ბოლომდე ჩვენც რაღაც ამ ენერგიით ჩვენი მონაწილეობა მიყოფილ პატარები ვიყავით ხაი
9-10 წლის ასაკში მახსოვს, ძალიან კარგად მახსოვს, ჩარჩენილი მაქვს, როგორ ვიკრიბებოდით, როგორ ცდილობდით გვეაქტიურა. თუ ხედავდით თქვენ თავს მომავალში პოლიტიკოსად? საერთოდ ვერ ხედავდი ვერაზროს თავს პოლიტიკაში, არაზროს არ მეგონა თუ პოლიტიკაში მოვიდოდი. მე ზუსტად ვიცოდი რა მინდოდა მეკეთებინან, როდესაც უნივერსიტეტში სწავლობდი, საკორპორაციო სამართალი იყო, რომელმაც აი დამიპყრო, ესე ვთქვა, ძალიან დამაინტერესა. უკვე ვიცოდი, როდესაც ინგლისში მივიდიოდი, რომ საკორპორაციო სამართალში გავაგრძელებდი ჩემ ხარისხზე მუშაობას. ვთვლი, რომ ძალიან სწორადაც გავარტყი, რადგან შემდეგ წლებში უფრო წამოიწია წინ და უფრო აქტუალური გახდა ეს თემები. ამითაც არ ვნანობ იმ ნაბიჯებს. სამართალმცოდნეობის კუთხით ჩააბარეთ პირველად თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. როგორ გახსენდება სტუდენტური წლები? ძალიან კარგად. ძალიან აქტიური სტუდენტები ვიყავით. ბევრ რამეს ვიგონებდით ჩვენით, ბევრ საინტერესო ღონისძიებას ვაკეთებდით. ვერ ვისვენებდით ერთადღეს, სულ რაღაც გინდოდა გვეკეთებინა. ჩვენი კლუბის ჰქონდა და სხვადასხვა ჩვენებები, წარმოდგენები, ძალიან ბევრი ესეთი სასიამოვნო მოგონება გვაქვს და რაც ყველაზე მთავარია, დიდი გამოცდილებაც მივიღეთ და ფინანსურადაც ვცდილობდით, რომ კომერციული ყოფილიყო ეს და არა უბრალოდ გართობა, ამიტომ პატარა ასაკიდანვე კერძო სექტორში ვხედავდი ჩემ თავს. კახა, ზოგადად როგორ ფიქრობთ, კარიერისტი ხართ, შეგიძლიათ თქვენ თავს ასე უწოდოთ? არა, ნამდვილად არა, თუმცა ეს უფრო სხვა უნდა შეაფასოს გარედან, როგორ ჩანს, მაგრამ მე არ ვთვლი, რომ აუცილებელია კარგულ თანამდებობაზე ყოფნა, რომ რაღაც გააკეთო და რაღაცას მიაღწიო. ნებისმიერ ადამიანს შეუძლია, თუ ამის სურვილი აქვს, თუ ამის ხედვა აქვს და აქვს, რა თქმა უნდა, ჟინი, რომ ამ შედეგი დადოს, ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ნებისმიერი ადგილიდან გააკეთოს ეს. ნაბიჯ-ნაბიჯ ყოველთვის მიდიოდი თქვენი მიზნისკენ. როგორ ფიქრობთ, კიდე უფრო ახალგაზრდა ასაკში რა იყო თქვენი მიზანი? რისკენ მიდიოდით? ყოველთვის მინდოდა შემეკნა რაღაც, რაც დარჩებოდა და რაც ხელ შეუწყობდა სხვებსაც მიეღო, ან შემსუბუქებინა ცხოვრება, ან მიეღო სიამოვნება. ანუ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემთვის შემეკნა ის, რაც არ იქნებოდა მხოლოდ ჩემთვის, იქნებოდა ფართო საზოგადოებისთვის. უდიდეს სიამოვნებას ვიღებდი, როდესაც პროექტი დავიწყეთ ზემო მთიან რაჭაში და ორი სამი სოფელი ყავდა დასაქმებული. არ იყო ადვილი, ძალიან რთული პროექტი იყო, თუმცა შევძელით, იქ ზემოთ ბანაკი გავშალეთ, სახლები ავაშენეთ, დაახლოებით 50-60 ადამიანი იყო მთლიანობაში დასაქმებული. ეს იყო სოფელი, რომელიც 25 წლის განმავლობაში საერთოდ არც მივიწყებული იყო, მაღალმთიან რეგიონში არის მდებარეობს, ერთ-ერთი ბოლო სოფელი არის. და დღესაც მაქვს კომუნიკაცია მათთან, ძალიან მაგარი ბიჭები არიან, ძალიან მშრომელები და ძალიან დავაფასე მათი მხრიდან ის მონდომება, როდესაც სამსახური გაჩნდა და ერთი ოჯახივით მუშაობდით ყველგან. კომუნიკაციების შენარჩუნების ნიჭი, რაც გაქვთ ნამდვილად, როგორ ფიქრობთ, ეს ორგანულია თქვენთვის თუ ინგლისის დაგეხმარათ ამაში? ადამიანი არის, ან არის კომუნიკაბილური, ან არ არის. ჩემ შემთხვევაში ალბათ მე უბრალოდ ძალიან ვაფასებ თითოეულ ადამიანთან მეგობრობას, ნაცნობობას და ვცდილობ ბოლომდე დავიხარჯო მათთვის, თუ ეს შემიძლია. ამასაც ცოდნა უნდა სხვათა შორის, ცოდნა იმ გაგებით, რომ არ არის ადვილი ურთიერთობების შენარჩუნება, მითხომ ეს ურთიერთობების შენარჩუნება ყურადღებიანი იყო. შეიძლება შენი სხვა საქმე გაქვს, მაგრამ ცოტა ადამიანს ჭირდება, აუცილებელია იმ მომენტში გვერდში დაუდგე და დიდი დრო მიაქვს, მაგრამ ნამდვილად ღირს იმ სიამოვნებად, რასაც იღებ, როდესაც ნახავ ვიღაცას, თუნდაც ერთი პატარა, თუნდაც გაამხნევე, ხო, ესეც ძალიან დიდი საქმე არის. რა თქმა უნდა. კახა, მინდა მივუბრუნდე სტუდენტობის დროს ჯერ კიდევ თბილისში. მგონია, რომ ყოველთვის ესეთი მიზანდასახული ადამიანი ყავთ და მშრომელი, რაც ძალიან დასაფასებელია. იმ დროს ტრენდად იყო ქცეული ეგრეთ წოდებული ძველბიჭობის ინსტიტუტი. თქვენ როგორ დამოკიდებულება ქონდათ მათ მიმართ? არის როგორ დამოკიდებულება უნდა ქონოდა, ხა 90-იანები გამოვიარეთ, რასაც ვამბობთ, შეიძლებოდა იქ არ მოხსნოდა რაღაც კონფლიქტი ქუჩაში, რაღაც ჩხუბი არ ყოფილიყო, ანუ ყველამ გამოვიარეთ ეს. ჩვენ მიზანდასახულობა რაც ჰქონდა, ეს იყო, ძალიან კარგად ვიცოდით, რომ გვინდოდა წარმატებულები ყოფილიყავი ცხოვრებაში, გულისხმობდა ჩემ მეგობრებს, ძალიან ძლიერი სამეგობრო ვიყავით და ძალიან მიზანდასახულად ვიხწოდით ამისთვის, ეს იყო ალბათ ყველაზე მთავარი. და შეცდომები იყო ბევრი და ამის მსხვერპლიც იყო ბევრი. მე ვიცი, რომ ძალიან ძვირფასი მეგობარი დაკარგეთ სწორედ, რომელიც ამ პერიოდში შეეწირა. ესეთი ფაქტი არ მიყვარს ხოლმე საუბარი, მაგრამ შემთხვევით ეს არ იყო ჩხუბი ან რაღაც, სახლიდან გამოდიოდა, სულ სხვა ადამიანს ელოდებოდა ეს კვლელი და ეს შეერჩა, ესე ვთქვა, და შეცდომით ბრმა არა, ნუ პირდაპირ ესროლა, მაგრამ მეგონა, რომ სხვას ესროდა. ან ზან მნიშვნელოვანი ფაქტორი ის იყო, რომ ორი კვირით ადრე
თითქოს რაღაც უგრძნობდა ალბათ გული, რამდენიმე მეგობარი დაგვიარა და გნახა, ცნობა სვამი იყო და აი გული სიყვარული აგვიხსნა, თუ როგორ გვაფასებდა, როგორ გვიყვარდა, როგორ უნდა უფრო ხშირად ყოფილიყო ჩვენ ერთად, რომ ცოლი მოყავდა მალე ორ კვირაში გავიგეთ ესეთი ამბავი. კახა, მეგობრებს ზოგადად ხომ თქვენს ცხოვრებაში ძალიან დიდი როლი აქვს, ვიცით. მას შემდეგ, რაც მართველ გუნდში ხართ, გაიფილტრა თუ არა თქვენი მეგობრები? გაიფილტრა არა, თუმცა ძალიან მაკლია მათთან სიახლოვე. ძალიან ჩაფლული, რა თქმა უნდა, ძალიან ჩაფლული ვარ საქმეებში. შუაღამემდე ხოლმე. და ალბათ როცა რჩება. და როცა რჩება, არის ხოლმე განაწყენებული ზარები, სად დაგვეკარგე და შემდეგ ვიკრიბებით ხოლმე ბავშვების მეგობრები განსაკუთრებით. ერთი ძალიან საინტერესო შემთხვევა დაგვემართა. რაღაც პერიოდი ამყავდა მეგობრი, ბავშვების მეგობრები ნანახი და დაბადების დღეზე ესე სურპრიზი გამიკეთეს. ორი დღით მთელი სამეგობრო გადავფრინდით და ჩემი დაბადების დღე გავატარეთ პრაღაში. ძალიან დასამახსოვრებელი საღამო იყო, რაღაცა ეს ორი სამი დღე მთლიანად მათთან ერთად დავიხარჯე, არ ვფიქრობდი სამსახურზე ვიყავი ბოლომდე კონცენტრირებული, მათთან ერთად გავიხსენეთ ბავშვობა, რა თქმა უნდა, ბევრი ისტორიები ვიცინეთ, ბევრი დავიმუხტეთ, ესე ვთქვათ, ენერგიით და ისე დავბრუნდით. როცა დროს ვერ პოულობთ მათთან შესახვედრად, საყვედურობა? Ну, რა თქმა უნდა, მათაც ესმით ხა ჩემი დღის განრიგი, ხანდახან მოდიან, სტუმრობენ მეც. საყვედრობენ მეგობრულად, რა თქმა უნდა. უნდათ ხოლმე აი კახეთში უცებ ადგებიან. ორი დღით შეიძლება ოჯახებით გავიდნენ, ხო? და ვერ ვახერხებ ხოლმე ყოველთვის, შეიძლება ძალიან მინდა, მაგრამ ვერ ვახერხებ ისეთი ინტენსიურობით მათ ერთად ვიყო, თუმცა ვთვლი რომ ის დღის გრაფიკი და ზოგადად რა რეჟიმშიც მუშაობ, მაინც ვახერხებ საბოლოო ჯამში, რომ ისინი მოვინახულობენ. ძალიან ბედნიერი ვარ ამ კუთხით. ჩემი ბავშვობის მეგობრები სკოლიდან ერთად მოდიოდა, შემდეგ უნივერსიტეტი ერთად, ძალიან ძლიერი სამეგობრო ყავს და ასე ძალიან გრძნობარი მათი გვერდში დგომა. ყველა საკითხთან მიმართებაში არის ძიმე დღეები და მათი გვერდში დგომა ყოველთვის არის ხოლმე ის, რაც მაძლიერებს და პირიქით როდესაც ვიკრიბებით ყოველთვის ამნიშნულა ჩემთვის მათი აზრი მოვისმინო გარიდან, როგორც ჩანს გარკვეული თქვა ჩემი რაღაც მოქმედებები და მათგან მიღებული ეს ფიდბექი ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის. შემდეგ გაემგზავრეთ უკვე ინგლისში, ნოტინგემ ტრენტის უნივერსიტეტში, რომელიც საკმაოდ პრესტიჟულია. როგორ გახსენდებათ სტუდენტური გარემოს სწავლის მეთოდები? ადაპტაცია გაგიჭირდათ? ადაპტაცია არ გამიჭირდა, რადგან დიდი მოლოდინები მქონდა, ბევრი წავიკითხე მანამდე ამ უნივერსიტეტზეც. უდიდესი სიამონება იყო, რომ ნახე აი ევროპული სტუდენტობა რა არის. ეს არის სტუდენტური ქალაქი, პატარა ქალაქი, ნოტინგემი, ყველა მიცის რობინ ჰუდის ლეგენდებიდან მოყოლა, თუმცა ის სასახლე შემორჩენილია დღესაც და საკმაოდ საინტერესო ტურისტული ატრაქციაა. ცხოვრების სტილი იყო ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიცაც ბოლომდე მივიღე იქ სიამოვნება, იმიტომ რომ არ იყო მარტო სწავლა. აი, მუშაობდით, ყველა სტუდენტი მუშაობდა, მეც მათ შორის და რამდენიმე სამსახური გამოვიცვალე და ძალიან საინტერესო გამოცდილება მივიღე ამ კუთხით და ყველაფერმა ამ მთლიანობაში შექმნა ის ერთი წელიწად ნახევარი ჩემი ცხოვრების, რომელიც არასდროს არ დამოუწყდება და ძალიან დიდი როლი ითამაშა ჩემს განვითარებაში. ახლა ყველა ვიცით, რომ ევროპაში თუ ამერიკაში სწავლის დროს ყველა ცდილობს, რომ თან იმუშაოს. ეს ფინანსური სტაბილურობისთვის ჭირდება, ან თვითონ აქ ასეთი მოწოდება. მე ვფიქრობ, რომ თქვენ მოწოდება გქონდათ. ბარში როცა დაიწყეთ მუშაობა და ბარმენობა გადაწყვიტეთ, ეს ხო არ განაპირობა იმანაც, რომ ბარში ხშირად დადიან ლამაზი გოგოები? როდესაც სტუდენტი ხარ, რა თქმა უნდა, სტუდენტობით რო ისიამოვნო, არ არის მხოლოდ სწავლა, რა თქმა უნდა. მიზეზი ეს არის, უბრალოდ გამოჩნდა ვაკანსია, რომელიც გავიგეთ. მან რატომაც დაინტერესდა იყო, რომ ახალი ბარი იხსნებოდა, უფრო სწორედ რენოვაცია გააკეთეს და თავიდან აყავდა სტაფი, რაც ნიშნავდა, რომ ტრენინგს გადიოდა ყველა თავიდან და ეს იყო რამაც მიზეზი. და ერთი, რაც თავიდან მიჭირდა, იყო ბრიტანელებს თავისებური აქცენტი აქვთ, რაც ძალიან ცოტა დრო გინდა რომ შეეჩვიო მარტივად, მაგრამ ძალიან გავგებარი იყო თავინა ჩემთვის შოტლანდიელების აქცენტი. არ მისმოდა და თან ცოტა თუ ნასვამი იყო შოტლანდიელი და ბარში მოვიდა და რაღაც მეუბნებოდა. მით უფრო არ გესმოდოდა. მენეჯერთან ვიდიოდი ხოლმე რომ რაღაც მიკვეთავს და არ ვიცი მეთქი რა, ანუ არ მისმის რასაცკოდა. ოფ, არ ჩვენ გვესმის ხოლმე, ვისკი დაუსკი და საკვარში არის. მაინც დაალევდა ყოფილიყო. გრილზე მუშაობაც ხო ისწავლეთ? კი. რამდენიმე თვე ვმუშავე ასევე რესტორანში, თავიდან დავიწყე შეფსარეულის თანაშემწედ და შემდეგ უკვე წინაც დამაყენე, საკმაოდ კარგად გამომდიოდა და კერძებს
აკეთებდეს ყოველას დასანახად წინ გამოწეული სამწარეულო. იმ მომენტში რომ შემოსულიყო გოგო კახა, რომელიც საქართველოში ძალიან მოგწონდათ. რაღაც უხერხულობას იქნებით თუ არა? არ ქონდათ ეს განცდა? არავის არ გავაკეთებ იმას, რაც უხერხულობას ამანიჭებს. რაღაცები არის ხო, მე შეიძლება რაღაცები მე უხერხულოსთან. არა, ატო დავაძალო ჩემთვის ხო? ყოველთვის შევესწები, გავაკეთო ის, რაც ასევე სიამოვნებას მანიჭებს, ანუ სასარგებლო და სასიამოვნო რომ ერთად იყოს. კახა, ეხა ისე უნდა დაუბრუნდეთ ცხოვრების იმ ნაწილს, როდესაც დაბრუნდით უკვე ინგლისიდან და თუ არ ვცდებით თქვენი პირველი სამსახური იყო საგარეო საქმეთა სამინისტროში, ერთ-ერთი არა? ანუ საგარეო საქმეთა სამინისტროში პირველი სამსახური ჩემი იყო, მე ვიყავი მეოთხე კურსი. და ისე ვთქვათ სტაჟიორად, მაშინ გამოცხადდა ვაკანსია. წითელი ჯვარიც ამ პერიოდში იყო. წითელი ჯვარი ცოტა მოგვიანებით უკვე, როდესაც საგარეო უნივერსიტეტი დავასრულე სწავლა და საგარეოდან წამოვედი, კერძო შემინდოდა მე ისინი ჩემი თავი ირდულ ფირმაში დავიწყე მუშაობა და თვითონ ჯვარში ვიყავი კონტრაქტორი, ანუ ვეხმარებოდი მათ სამართლებრივ საკითხების დარეგულირებაში, წესების ცვლილება იყო მაშინ განხორციელებული, მაშინ სხვათა შორის მომიწია ჟენევაში გამგზავრება. სადაც ყველაზე ახალგაზრდა წევრი იყო, სადაც დელეგატები იყვნენ სხვადასხვა ქვეყნიდან წამოვიდნენ და ყველაზე ახალგაზრდა ვიყავი როგორც მითხრეს, რადგან ჯრის დელეგაციის წევრები ყველა საკმაოდ იმ პერიოდში ასაკოვანი იყო უკვე შემდგარი ადამიანები, რომლებმაც თავის დროს თქვა პრობონო საქმეს, უფრო ქვემოქმედებას დაუთმეს და ეს ერთი მე ვიყავი 21 წლის. ძალიან საინტერესო გამოცდილება იყო მაშინაც ჩემთვის. კახა, ზოგადად უამრავ ორგანიზაციაში გემუშავეთ, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციაში USAID, IFC, საერთაშორისო სავაჭრო პალატა, თქვენ რომელს გამოარჩევდით, რომელი იყო თქვენთვის დასამახსოვრებელი ეტაპი? USAID შემუშავება იყო ძალიან საინტერესო, წელიწადნახევარი მომუშავე დაახლოებით. საინტერესო იყო იმიტომ, რომ უმნიშვნელოვანი საკითხებზე ვიმუშავეთ, ყველამ იცით საქართველოს რამდენად ამაყობს ხო იმ რეფორმით, რეესტრის, საჯარო რეესტრის რეფორმით, ზუსტად მაშინ დავიწყეთ პროფესიული კუთხით, საერთაშორისო საფინანსო კორპორაცია IFC ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩემი პროფესიული განვითარებისთვის, ასე ვიტყოდი. IFC ძალიან დიდ რესურს ხარჯავს, რომ ის თანამშრომელი იყოს ერთ-ერთი საუკეთესო და იყო ძალიან ბევრი საინტერესო დავალება თათას კი, რომელსაც ჩვენ ვასრულებდით და რეალურად შედეგს დებდით. კახა, ასევე ძალიან ხმაურიან კანონ პროექტის ავტორი ხართ. გულის ხო ინტერესთა კონფლიქტი საკმაოდ მე ესე მგონია. მოგვიყევით ამასთან დაკავშირებით, როგორ გაიტანეთ ბოლომდე? რა თქმა უნდა, იყო დაბრკოლებები, ეს იყო მუხლი ფასენ ქაღალდების კანონში, მე-16 პრიმა მუხლი, რომელმაც პირველად გააჩინა სამართლებრივი საფუძველი, მაშინ და სამართლებრივი ცნება majority of minority, ანუ უმცირესობის უმრავლესობის პრინციპი, რაც ნიშნავს, რომ შესაძაც ინტერესთა კონფლიქტი იქნება, გადაწყვეტილების მიღებაში არ იღებ მონაწილეობას და დარჩენილი სხვა აქციონერები თუ საბჭოს წევრები იღებენ შენს გარეშე გადაწყვეტილებას, რაც ნიშნავს, რომ მათ უკვე აქვთ 100% ხმა, მიუხედავად იმისა, რომ შენ რამდენი პროცენტს ქონდა თუ ინტერესთა კონფლიქტი გაქვს. მაშინ ეს საკმაოდ არ იქნა მიღებული გარკვეული წრეების ბიზნესერების მიერ და ცდილობდნენ მაქსიმუმ ეს კანონი არ გასულიყო. რადგან მათ უჩნდებოდათ ვალდებულება მსგავს ინტერესთა კონფლიქტს არსებული შემთხვევაში საბჭოსთვის განეცხადათ და რა თქმა უნდა ახლა დაღუპების შემთხვევაში შესაძლებელი პასუხისმგებლობა შეგებოდა უფრო რეპუტაციული ზიანი იყო, რომელიც რამდენად არ უნდოდათ რამდენიმე კომპანიას განსაკუთრებით, რომ ეს მათ დადგომოდათ. ამიტომ იყო ძალიან დიდი მცდელობა, ეს კანონპროექტი არ გასულიყო, თუმცა მე არაფერი არ ქონდა უკან დასახები, მსოფლიო ბანკის საერთაშორისო საფინანსო კორპორაციის იურისტი ვიყავი, ჩვენ გჯეროდა რომ ძალიან სწორს ვაკეთებდით, ეს იყო სწორი ქვეყნისთვის აუცილებელი, ეს მუხლი არსებულიყო, ეს პრინციპი არსებულიყო, რომ დაცულიყო ფილიყო მცირე აქციონერი და ნებისმიერი ის, ვინც შეიძლება ინტერესთა კონფლიქტის გამო დაჩაგრულიყო და ჩვენ ეს ბოლომდე გავიტანეთ. როგორ მოხდა ამ პროექტის გატანა, რომელიც არც ისე მარტივი იყო? ეს პროექტი ჩვენ დავამუშავეთ მაშინ სახელმწიფო მინისტრი რეფორმების ის მიმართულებით, ზუსტად სახელი არ ახახა ბენდუკის ოფისში, ის იურისტები, ვინც იქ მუშაობდნენ. კახა ბენდუკისგან იყო მხარდაჭერა, ერთ-ერთი მთავარი თითაც ესე ვთქვათ დავიყოლიეთ, იყო ის, რომ მე ძალიან კარგად აღვხსენი, რომ აი ამ მუხლის მიღებით doing business-ი, რომელიც მაშინ ძალიან პოპულარული გამოჩნდა და უცებ ჩანდა, ჩვენ მარტო ამ ერთი მუხლის მიღებით იმდენად მაღალ სტანდარტს დავნერგავდით, გადავინაცვლებდით, თუ არ ვწდები 60 რაღაც ვიყავით და 30-ეულში მოხვდებოდით. ეს პირველი დიდი ნახტომი იყო მაშინ ამ ერთი ჩანაწერით, როდესაც უფლებების დაცვა მოხდა, მინორიტარი აქციონერების უფლებების დაცვა მოხდა, ამიტომ ეს გამხარდაჭერა იყო ძალიან საინტერესო პროცესი, გავიარეთ ამ კანონის მუშაობის დაინტერესებული პირის ცნება, თუ ვინ არის დაინტერესებული პირი. რამდენიმე კრიტერიუმი უნდა ჩამოგვეყალიბებინა. და სათითაოდ გავდიოდით, ანუ ეს რო ესე მოხდეს, აბა მოდი ესე მოხდეს, მაგრამ წარმოვიდგინოთ, რომ ეს ესე არის და ამ პროცესში ერთად გავდიოდით, ძირითადად გვიწევდა გვიან ღამე მუშაობა, დაკარგული დღე ქონდა და შემდეგ გვიან მუშაობდით ხოლმე.
და ბოლომდე გავდიოდით აი ძალიან დეტალურად ამ საქმეზე, ამ ერთ მუხლზე ვიმუშავეთ დაახლოებით 2-3 თვე და ძალიან საინტერესო პროცესი იყო. შემდეგ უკვე როცა წინაამდე გამოჩნდნენ ვიღაცები, კახა მენდუქიძე იყო ის ერთი, ვინც და ბოლომდე დაიცვა ეს და თქვა რომ ეს მისაღებია. სწორედ ის რომ აღნიშნეთ მისი მხარდაჭერა და დამსახურება. თქვენზე ძალიან კარგად მეტყველებს. როგორ ფიქრობთ თქვენი თანაგუნდელები, რატო არ აქებენ თუნდაც ინდივიდუალურ პერსონებს? Оппозиციურ. Არ ვიცი ვინმე ვინ არაქებს მათ უნდა კითხოთ ალბათ. ასევე უნდა კითხოთ. ნაკლებად გამორჩეთ აგრესიით ოპოზიციური მედიის მიმართ. განსხვავებით თანაგუნდელებისგან. როგორ ფიქრობთ? ესეც თქვენი პერსონალური თვისებაა თუ გადანაწილებული გაქვთ როლები? კარგი პოლიციელის, ცუდი პოლიციელის? როგორ არის რეალობა? არაფერი ინდივიდუალურია ყველაფერი, ანუ ძალიან ბევრი სისულელე მომისმენია ჩემზე. ხანდახან პასუხის გაცემოც რო არ ხერს ხასავ ისეთი წყვილი არის რომ რეალურად გამოხვიდე რეალურად მაგრამ აგრესიით ხარ გამოხატოთ თუნდაც იმას რაც გონიათ რომ ხსნარია თქვენ შესახებ მე ვთვლი რომ ეს პირადად ჩემი მოსაზრება არის რთულია ხანდახან ამის დაჭერა ვისაც რაღაც სასწაული შეიძლება გაიგო შენზე მაგრამ ვთვლი რომ პირიქით პოზიტივით უფრო შეძლებ დამარცხებას და ყოველთვის მაქსიმალურად ვცდილობ იმ ადამიანებს მართაც კი ვისაც ვცდილობს მე რაღაც გამიფრჩოს ან ჩემზე რაღაც ილაპარაკოს შეხვდე და გაუცინო და ჩეულებრივად მივესალმო. ჩემი აზრით ამით უფრო განვაიარაღებ მას პოლიტიკის მიღმაც ასეთ დამოკიდებულება გქონდა ადამიანებს. ანუ ხო, რატომ უნდა ქონდეს პოლიტიკაში სხვანაირად, როგორიც ვარ, ისეთი ვარ, ეს დამოკიდებულება მაქვს ჩეულებრივად ყველა საქმის მიმართ, რასაც ვაკეთებ. როგორ აღმოჩნდეთ პოლიტიკაში? როდესაც მივიღე შემოთავაზება, თითქოს აი იმ ეტაპისთვის მზად ვიყავი. მანამდე გავიარე ძალიან საინტერესო დახვედრა 6 თვით ადრე, ძალიან საინტერესო სწორ ლიდერშიპ კურსი პროფესორი ვინც გვიტარებდა ამ ლექციებს მეუბნებოდა რომ როდესაც დავასრულეთ ეს კურსი რომ კერძო სექტორში რა გინდა შენ უნდა იყო საჯარო სექტორში შენ დაბადებული ხარ პოლიტიკის უზა არ შანსი არ არის მეთქი არ მაინტერესებს თქოს ვამბობდი უბრალოდ იმის შემდეგაც გამიგრძელდა მასთან კომუნიკაცია სულ მაწვეთებდა რომ აა ხა არ მოიფიქრე აა წახვიდა როდესაც შემოთავაზება მივიღე, სხვა შორის პირველი მას დაურეკე. ესე შემოთავაზება მივიღე, რას ის გამიიღეთ ეს შემოთავაზება? ირაკლი კობახიძემ დამირეკა და მთხოვა რომ შეხვდეთ. მე მინდოდა მეკითხა ზოგადად პოლიტიკა იყო თქვენთვის საინტერესო თუ კონკრეტულად ქართულ ოცნებაში ხედავდეთ თქვენ თავს იმ მომენტში? არა, რა თქმა უნდა, იმ მომენტში ქართულ ოცნებაში ხედავდი. სხვასგან რომ მიმეღო, მე არ მევიდოდი. ცვლილებები, რომელიც მიმდინარეობდა, ის გეზი, რაც იყო აღებული, ჩავთვლი, რომ იყო საინტერესო ჩემი მონაწილეობაც განმეხორციელება. რა თქმა უნდა, პიროვნული მომენტი იყო, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი. მე ირაკლი კობახიძეს ვიცნობ სტუდენტობიდან. მე არ მქონდა მასთან კომუნიკაცია წლების განმავლობაში, თუმცა სტუდენტობიდან მახსოვს, ძალიან მიზანმიმართული პროფესიონალი ადამიანი იყო და როდესაც მან ეს ამ საკითხზე ვისაუბრე, ძალიან ბევრი დეტალი გავიარეთ. მე როგორ ხედავდი რაღაცებს, როგორ ხედავდა და იმდენად თანხვედრა იყო, რომ ჩავთვალე, რომ იქ იყო თქვენი ადგილი. ჩემი ადგილი ნამდვილად იქ იყო. მე-9 წელი დაიწყო ქართული ოცნების მართველობის. ამ გადმოსახედიდან თქვენ ყველა დიდ მიღწევად რას მოიაზრებთ? ძალიან ბევრი მიღწევა იყო. მოდი ობიექტურად ვთქვა, შეიძლება ხანდახან არ მინდა. მესიჯ ბოქსი არ მეპასუხოთ. გულწრფელი რაც არის ჩემი აზრით და არ შეიძლება ამის არ დანახვა. ეს არის თუნდაც ადამიანის უფლებების კუთხით მიღწევები. მოდი ძალიან ისეთ ძალას ყველაზე ისეთ სვიფტი, რომელიც ჩემს ალბათ ერთ-ერთი მთავარი მიღწევა, ეს არის ესეთი სიახლოვე, როგორც ევროპა და ამერიკასთან დღეს აქვს ჩვენს ქვეყანას, ესეთი არ ყოფილა არასდროს და ამას აღიარებს ყველა მხარე. 24 წუთში ჩვენ გვექნება ძალიან ამბიციური გეგმა და ამას ვერ გავაკეთებდით, რომ არის განული წლები ეს მიღწევები, რომელიც ჩვენ გქონდა. უნდა თვითმაყოფილებას მივეცეთ, რა თქმა უნდა, არა ძალიან ბევრია გასაკეთებელი, ძალიან ბევრია სამუშაო, არავის არ ჭირდება ევროპაში სუსტი ქვეყანა. 2024-ში საბოლოო ჩვენ თქვათ, რომ განაცხადი შევიტანით და უკვე ვიწყებთ წევრობაზე პროცედურების. ახლა 8 წელი ასევე არის საკმარისი დრო იმისთვის, რომ გადაიხედო შეცდომებისთვის. რას მოიაზრებთ შეცდომად ამ წლების განმავლობაში? არის მე უფრო ყოველთვის ის მაკლია, რომ რაღაცები არის ალბათ უფრო ჩქარა შეიძლება გაკეთდეს უფრო მეტი ტემპია. თვლი რომ არ გვაქვს ფუფუნება იმის რომ დრო გავანიაოთ, ხო? იყო ძალიან ბევრი პოლიტიკური მოვლენები, რომლებმაც ძალიან რაღაცას უკან დაგხვია გარკვეული შეცდომებიც, ამიტომ ვისურვებდი რომ ჩვენი საზოგადოება პირველში პოლიტიკურ საზოგადოებას გულისხმობ, ჩამოყალიბდეთ იმ დონეზე რომ ვისწავლოთ კომპრომისზე წასვლა, კომუნიკაცია რა. ხო, ყოველთვის ძალიან ხმაურიანად აპროტესტებთ რუსულ ოკუპაციას. დარწმუნებული რომ მართულ ხართებთანაც იქნებით ნამყოფი, რაც უფრო სენსიტიურს ხდის კიდევ მეტად ამ თემას თქვენ. კი, ამდენჯერ მე ვიყავით ჩასულები, ერთ-ერთი ყველაზე ემოციური იყო ერთ-ერთი ახალი წელი, როდესაც ვესტუმრეთ
საკუპაციო ხასთან ოჯახებს შევეცადეთ ახალი წელი, ცოტა უფრო გაგვამხიარულებინა მათთვისაც. Რა თქმა უნდა, არათუ არ ვერიდებით, ძალიან მიზანმიმართულად ყველაზე სწორ წერტილებში ვცდილობთ დავარტყათ რუსეთს ყველა იმ ფორმატის გამოყენებით, რომელიც ჩვენ გვაქვს. Ერთ-ერთი ბოლო, რაც მახსენდება ზუსტად, ეს ვიზიტი იყო სტრასბურგში, სადაც რუსეთის დელეგაციას უფლებამოსილების ცნობაზე ნდობა არ გამოუცხადეთ ჩვენ უკრაინელებმა და რამდენიმე კიდევ ქვეყანამ და საკმაოდ ხმაურიანი განცხადებებიც გავაკეთეთ. Რა თქმა უნდა, ეს მათ დისკომფორტს უქმნის. ეს პირველ რიგში მეტყველებს, რომ ძალიან სწორი ნაბიჯებით მივდივართ და შევძლებ საბოლოოდ ჩვენ ამ პრობლემის მოგვარებას. ვერ ხედავ საქართველოს მეოკუპირებული ტერიტორიები. ჩვენ აუცილებლად გავერთიანებთ. რა თქმა უნდა, კახა მაინც უნდა მიუბრუნდეს შეცდომებს. არ თქვით, გარდა იმისა, რომ არ უნდა დაიკარგოს დრო. თუნდაც 20 ივნის არ მოიასრებთ შეცდომად. 20 ივნისი იყო ის შეცდომა, რომელზეც პოლიტიკური ფასი გადაიხადა ქართულმა ოცნებამ. მე უგულისხმობ, ჩემი პირადია საერთოდ არ უნდა ჩატარებულიყო ამ დარბაში მსგავსი აღონიზება. არასდროს არ იყო დაგეგმილი, რომ იმის გვარის ხსენება წარმინდა იქ დამჭდარიყო. პირიქით იყო ძალიან ინტენსიური მოლაპარაკებები, ესაა ჩვეულებრივი საპარლამენტო ფორმატი, დელეგაცია, რომელიც არსებობდა ადრეც და იარსებებს და ყოველ წელს სხვადასხვა ქვეყანაში ტარდება, წევრ ქვეყნებში. საქართველოს უწევდა და ჩვენ უარს ვამბობდით ამის ჩატარებაზე ჩვენთან, თუ რუსეთი იქნებოდა ხდომის წამყვანი. ამიტომ იქ იყო პირობა, ბერძენს უნდა წაეყვანა და ეს არის მიმოწერა, ეს არის ოქმების, არა პირდაპირ ჩანდა, რომ ეს ესე უნდა მომხდარიყო. მე უფრო ამის შემდგომი მოვლენები მაინტერესებს, რაც მოყვა ამ ყველაფერს, დარბევა და ასე შემდეგ. დაზარალებული ადამიანები. როგორ შეიძლება ართულიდე, რომ ეს ზოგადად ქვეყნის იმიჯისთვის და არცერთი ადამიანის ერთ წვეთადაც არ ღირს ეს ფაქტი, ხო? ნებისმიერ სახის მოვლენა. ამიტომ ეს ის არის, რომელზეც ძალიან კარგად უნდა დავფიქრდეთ ყველა რა იყო შეცდომები და მეორეჯერ რომ მსგავსი განმეორება არ მოხდეს. თუმცა ამერიკის შეერთებული შტატების ანგარიში ვახსენე და იქ პირდაპირ ამითითებული წელიწადნახევრის შემდეგ იმ მოვლენიდან მათ შეფასება გააკეთეს და თქვეს პირდაპირ, რომ ისინი თვლიან, რომ ძალდობრივი შეტევა პარლამენტზე იყო კანონზომიერად მოგერიებული სამართალდამცავების მიერ. ანუ თქვენ ეთანხმებით იმას, რომ უნდა ყოფილიყო გამოყენებული ეს ძალა? მეორე მომენტია, გულისხმობ სამხედრო ძალას. ხო, ანუ ფაქტი ერთი არის, რომ საკანონმდებლო ორგანოზე შეტევა ყველა დემოკრატიულ ქვეყანაში იქნება შესაბამისად პასუხგაცემული. კიდევ ერთხელ ვთქვი, მე თუ სუბიექტურად ვშღერ რაღაცისთვის, რომ ამას ვამბობ, იმიტომ რომ ხელისუფლებას წარმოვადგენ. ძალიან კარგად წერია შავი თეთრზე სახელმწიფო დეპარტამენტის დასკვნაში, რომ ეს იყო ძალადობრივი შეტევა პარლამენტზე, რომელიც კანონიერად მოიგერია სამართალდამცავმა ორგანოებმა. აი, ეს არის რეალურად დასკვნა. კახა, მინდა მიუბრუნდე არჩევნებს, საპარლამენტო არჩევნები და 4 თვე გავიდა უკვე. საზოგადოების არცთუ ისე მცირე ნაწილი მიიჩნევს, რომ გაყალბებული იყო ეს არჩევნები. მე არ მაქვს მოლოდინი, რომ თქვენ დაეთანხმებით ამ აზრს. მე მაინტერესებს, როგორც ძალიან შემდგარი იურისტისგან, გაგჩენიათ თუ არა გონივრული ეჭვი, რომ გადაგემოწმებინათ თუნდაც ის დოკუმენტაცია, რაც წარადგინა საპირისპირო ძალა. არა მარტო გაგჩენია და არა მარტო მე, ჩვენ გუნდსაც და არაერთხელ განვაცხადეთ ჩვენ ეს. სამი სხვადასხვა რაც მახსენდება შევთავაზეთ, ეს იყო ნებისმიერი უბნის, რომელიც ან ყველა უბნის ვიდეოკამერა, რომელიც იწერდა 24 საათის განმავლობაში ყველაფერს იქ თავიდან გვენახა. კაროსელი, ამაზე რო ვამბობენ, რომ კაროსელი გაკეთდა, ამაზე ადვილი დასამტკიცებელი ვერსად ვერ იქნება, როდესაც მთლიანად გახსნი და ნახო კონკრეტულ ფაქტებს, თუ რამე დარღვევები იყო. ასევე ნებისმიერი უბნის სოქმების გახსნა და თავიდან გადათვლა და მათ შორის დებატები ერთად დასმომა. ანუ, როდესაც ამბობ რაღაც გაკამდა, უნდა დაამტკიცო, ხო? გარკვეული დარღვევები იყო. რა თქმა უნდა, შეიძლება იქ ერთი ფაქტია და გადაღებული, რომ ვიღაცამ ჩააგდო, მაგრამ პასუხი უნდა ვაგებიოთ, უნდა ვიცოდეთ ვინ არის ზუსტად. რაც ყველაზე მთავარია, იყო კი ის მასშტაბი, რომელსაც შეიძლება არჩევნების შედეგებზე ზეგავლენა მოეხდინა, სადაც ჩვენი პასუხი არის ძალიან მარტივი. ხო, მე გეუბნები, რომ არ გაყალბებულა და შენ მეუბნები გაყალბდა და დამიმტკიცე, რომ გაყალბდა. თუ გაყალბდა 1%-ზე მეტი, ანუ გადახრა თუ დაფიქსირდა 1%-ზე მეტი, სადვარტ განმეორებით არჩევნები დამშვენ. ამაზე ნათელი, ამაზე ღია და პირდაპირ შეთავაზება სხვა რა უნდა იყოს? მე არ მინდა სთორის ფორმატს გადაუხვია, მაგრამ კიდევ ერთი კითხვა დამრჩა. ლეგიტიმურად აღიქვამთ თუ არა დღეს პარლამენტს, როდესაც ეს ნიშანსაც არსო? და არა მარტო მე, არც ვერც ვერ ამინდა სოს კითხვა, ეს ნიშანს პარლამენტის ლეგიტიმაციასთან დაკავშირებით. ეს საკითხი დიდი ხანია დახურულია და ძალიან ძლიერი არგუმენტები დაჭირდება ვინმეს თუ ამის კითხვის ნიშნის დაყენება უნდა პარლამენტის ლეგიტიმაციაზე, რომ წარმოადგინოს. კახა, ხა პოზიტივზე უნდა გადავიდეთ, მე არ მინდა პოლიტიკურ დახუძლული გადაცემა ულამაზეს მეუღლეზე ლიზაზე უნდა გითხოთ. მომიყევით, როგორ გაიცანით ერთმანეთი? დღეს უკვე სამი შვილი გყავთ. ლიზა,
2007. Წარმოშობით უკრაინელია, ხა? Არა, რუსია წარმოშობით. გავიცანი ზაფხულში, ერთადერთხელ ნახე ერთი საღამო. მამამისი საქართველოსია გაზრდილი, სკოლა აქ აქვს დამთავრებული, ამიტომ ძალიან ახლოს არის საქართველოსთან. საქართველოში გავიცანით ერთმანეთი. Შემდეგ ის ერთდღიანი იყო მე მომიწამ ლინებაში წასვლა და ის დამრჩა უკმარისობის გრძნობა და თითქოს რაღაც იმედი რომ ხვალდაზე მაინც ნახავდი. დაახლოებით ერთი წლის შემდეგ ჩემმა მეგობარმა მისი დაქალი მოიყვანა ცოლა და ისე დაემთხვა რომ მე ვიყავი ამ ქუჩაში თამად. და გეხერხებათ თამადობა. Არა, სხვათა შორის არ მიყვარს თამადობა. მე ჩვენ სამეგობროში ყავს რამდენიმე მეგობარი, ერთი განსაკუთრებით, რომელიც ესეთი გამორჩეული და ძალიან ცნობილი თამადა არის. მე არ ვაპირებდი თამადობას მთხოვეს და ამ ქორწილში და ნუ ცოტა ვინერული კიდეც ყველა ქორწილში თამადა. თუმცა ყველაფერი ძალიან კარგად წავიდა და მახსოვს იმ საღამოს გავეხუმრე, რომ ისე უკვე აი, ხომ არის, როდესაც ერთხელ შეხედავ და ნახავ რა შენი ადამიანი არის. ერთი ნახვით სიყვარული იყო. კი, ნამდვილად იყო და უთხარი კიდეც, რომ შენ მალე ჩემი ცოლი გახდები, მეთქი. პირველივე დღეს? არა, არა. აი, პირველი დღეს ნახე, ერთი დღის ურთიერთობა კონდა, გამყავდა ნანახი ერთი წელი და ქორწილში, როდესაც ნახე, უკვე პირველივე დღეს უთხარი, რომ ჩემი მეუღლე გახდები, თქო და გაეცინა არა მარტო მას ხელსაცა და საბოლოო ჯამში 6 თვეში ჩემი მეუღლე გახდა, თუმცა ამ 6 თვეში ძალიან ცოტა ხანი ქონდა ურთიერთობა, რადგან მე მომიწია ის პროექტებზე, რადგან საუბრობდით, ფაქტურად ჰაერში ცხოვრობდი და ძალიან ცოტა ხანი ქონდა ურთიერთობა, თუმცა ვიცოდი ეს ადამიანი იყო, ვინც ჩემს გვერდით იდგებოდა ცხოვრების ბოლომდე და ახლა სამი შვილი ყავს და ძალიან უგრძნობ მის გვერდში დგომას ამ რთულ პერიოდში, რადგან ძალიან დატვირთული ვარ სამსახურის საქმეებით, იმდენ დროს ვერ ვატარებ სახლში და ოჯახში და ბავშვებთან, როგორც მინდა და ამას ბოლომდე მისვებს ჩემი მეუღლე ბავშვებთან ურთიერთობაშია თუ მისი გვერდში დგომა, მისი რჩევები, მისი გამხნევება და ჩემი წარმატების ერთ-ერთი მთავარი შემოქმედიც ის არის. თქვენ როგორ მოხიბლეთ, როგორ ფიქრობთ, რითი მოხიბლეთ? არ თვითონ როგორ იხსენებს? მას უნდა გითხოთ ალბათ. მე ვთვლი რომ ძალიან საინტერესო ცხოვრება მაქვს. ბევრი საინტერესო აქტივობები საერთო აღმოგვაჩნდა ბევრი სასაუბროც თუნდაც და ბევრი საერთო ხანდახან ჩაუჭდებით ხოლმე საათობით შეგვიძლია ვისაუბროთ და განვიხილოთ რაღაცეები და ძალიან გიყვარს ერთად ფილმის ყურება და ნუ აი ბევრი კომპონენტია რომელთა ძალიან ვახსებთ ერთმანეთს და ეს მასნერ როცავალ ვისვენებ ბოლომდე ეს ადგილი როდესაც ვისვენებ. როდესაც სახში ძალიან დაღლილი მიდიხართ, როგორ ახერხებს ის თქვენს გვერდში დგომას? არა აუცილებელი საუბარი ხომ ხანდახან სიტყვები ძედმეტი არის, შეიძლება უბრალოდ დუმილით დაგიჭიროთ. სიყვარული იგრძნობა ადამიანის თვალებში და ეს უკვე გაწმარებს და გამშვიდებს. კახა, თქვენს შვილებზე მინდა გითხოთ, სამი შვილი გყავთ. როგორი მშობელი ხართ, რამდენად ახერხებთ მათთან დროის გატარებას? აი, ვცდილობ რომ მაქსიმალურად გამოვიყენო დრო და მაქსიმალურად გავატარო მათთან არა მარტო ესე უბრალოდ თამაშები ან რაღაც, მაგალითად გაკვეთილების ერთად მომზადება, ეხლა სანამ წამოვიდოდი აქ, გამონახე ცოტა დრო ქართული ერთად წავი მეცადინე, ვცდილობ ინგლისურშიც ვამეცადინო ყოველთვის. ჩემი ძმა მეხმარება ძალიან მათემატიკაში, ჩემი ძმა ამეცადინებს. სამსახურში მიყავს ხანდახან, მინდა ხედავდეს როგორ მუშაობთ. ხანდახან გაკვეთილები თუნდაც იქ გააკეთოს, რომ ეს დავეხმარო და ბოლომდე ვიყო ჩართული პროცესში. ჩემი ბიჭი ფეხურს თამაშობს, როგორც თქვით, ამიტომ როდესაც დრომა ყოველთვის მივდივარ უყურებ, როგორ თამაშობს. გვერდში ოდგევარ ჩემებს ვაძლევ. მკაცრ მშობელს არ გავხართ? ხანდახან არის საჭირო ჩემი აზრით, რომ უკულს აგიწყდე მკაცრად უთხარ, რომ არა, ეს არა. მაგალითად მთელი დღე რომ კომპიუტერში უნდა იყოს და მე მგონი ყველას პრობლემა უკვე ეს. კი, თუმცა ეს ახალ მეტარებაში. ამ ფილმები ხჩემ ბიჭი მაგათად ფეხბურთზე უყურებს ბევრ ვიდეოებს, ყველაფერი აქვს ნანახი. პელეს თამაშებიდან დაწყებული ყველა ეს ძველი ფეხბურთელიც კი აინტერესებს, ყოველთვის უყურებს, ჩამჭდარია, მაგრამ იქაც უონები რომ არ შეიძლება ამდენი ხანი. ჯობია სხვა რამე გააკეთო, ძალიან კარგად დაწყობს კუბიკრუბიკს. კახა, ნიკუშას მე ვიცი, რომ თქვენთვის უძვირფასესი ადამიანის სახელი ქვია, რომელიც ძალიან ადრე დაკარგეთ დედაშვილი. კი, სულ იცოდით რომ ის პატარა ძმასავით იყო, მე და ჩემი ძმისთვის სამივე ერთად ვიზრდებოდით და ძალიან დიდი ტრაგედია რომ ჩვენს ოჯახში მოხდა მაშინ. 21 წელს იყო ჩემ ძმასთან ერთად მიფრინავდა ამერიკაში.
ერთ კვირაში და მეგობრებმა მოუწყეს ესეთ გასაცილებელი საღამო და უკან გზაზე ავარიაში მოყვა და იყო 21 წელი. მაშინ გადაწყვეტეთ, რომ თქვენ შვილს მის სახელს დაარქმევდით? მაშინ ვიცოდით, რომ მე და ჩემ ძმას პირველსაც გაგუჩნდებოდა ბიჭი. დაარქმევდით მის სახელს. გოგო მამისთვის განსაკუთრებულია? განსაკუთრებული დამოკიდებულება გაქვთ მის მიმართ? რა თქმა უნდა. მე მგონი ყველა მამასთვის გოგო განსაკუთრებულია. ალბათ ანაპირობთ განსაკუთრებულადაც. Ну, фарексам. Ори уламазеси гого мყავს ელენე, უფროსი, ჩემი პირველი შვილი ელენე არის, ვინც мама გამხარდა. და არ დამავიწყდება არც ერთი წამი და არც ერთი წუთი პირველი დღიდან რა შეგრძნობა იყო ეს და ამხელა ბედნიერება მომიტანა ცხოვრებაში. ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ჩემთვის ზუსტად ეს. ყოველთვის თუ რამის ვაკეთებ, ვცდილობ შეხედო მათი და გადმოსახედიდან მათთვის ეს როგორი იქნება ხვალ ზეგ ძალიან ყოჩაღი გოგო მყავს ელენე უფროსი რომელიც ძალიან კარგად სწავლობს და ძალიან ვამაყობ მით და ძალიან ვამაყობ და კარგი მაგალითია მისი უმცროსი დაძმებისთვის თუმცა ის პატარა ჯერ ძალიან პატარა ჯერ ვერ ხდება ეს ყველაზე ესეთია მოუსვენარი ესე ვიტყოდი ანუშკა რომელიც დიდი ის არის რა სიყვარულის ბუშტი თელა ყველაზე პატარა და ყველაზე ესეთი ენერგიული ძალკი. როდესაც თავისუფალი დღე გაქვთ? გაქვთ რამე ოჯახური ტრადიცია, ან როგორ ატარებთ ხოლმე ამ თავისუფალ დღეს? ძალიან გიყვარს ერთად ცეირნობა. გავდივართ ხოლმე კალაკარეთაც. ხანდახან შეიძლება ვიყოთ მანქანით გავისეინოთ, მაგრამ ერთად ან მანქანაში თავისუფლებით და ამბებით. სხვადასხვა თამაშობ. ასევე გიყვარს თქვათ, მონოპოლია შეიძლება ვითამაშოთ სახლში როცა ვართ. ბევრი სხვადასხვა თამაში არის. ერთად ყურება რაღაც ფილმების თან ვცდილობ ყოველთვის ჩემთან ერთად უყურებინ მითუმეტეს აუცილებლად ინგლისურად ვაყურებიო ფილმი რომ რაც ბავშვებს ძალიან ეხმარება ენისათვის ძალიან ეხმარება და ნუ მათ რა თქმა უნდა არც არ აქვს ენის პრობლემა პატარასაც კი უკვე ძალიან კარგად იჭერს სიტყვებს მიუხედავად პატარასაკისა თუმცა ნუ უფროსები ძალიან კარგად საუბრობენ და ეს ერთ-ერთი კარტობის ფორმაა ჩვენთვისაც ახლა კინოებში ვღარ დავდივართ სამწუხაროდ პანდემიის გამო ეს ისეთი ადვილი აღარ არის თუმცა ყოველთვის დავდიოდით რამე კარგი ფილმი, საოჯახო ფილმი რო გამოდიოდა, რომ ერთად წავსულიყავით, ერთად გაგვეტარებია დრო. ფოტოგრაფიაც მინდა ვახსენო, კახა, როდესაც პირველად ნახე თქვენი ინსტაგრამ გვერდი, ნამდვილად ძალიან მომეწონა თქვენი ფოტოები, სადაც ყოველთვის იგრძნობა თითქოს ერთი ხელწერა და ყველა ფოტო რადიკალურად განსხვავდება ერთმანეთისგან. შავთეთრი ფოტო თუ ფერადი? ფერადი. რატო? შავთეთრი ფოტოები ძალიან მიყვარს. პორტრეტულები უფრო გამომდის ხოლმე იშვიათად, მაგრამ უფრო შავთეთრი, თუმცა ძალიან მიყვარს ფერები. რაღაცა პირდაპირ მოაქვს ჩემთვის მე პოზიტივი ვცდილობ ბოლომდე დავიჭირო კადრი და არ მეზარება ეს. დღეს ძალიან მარტივია ტელეფონით, ნებისმიერ კარგ კადრს დაიჭერ ისეთი მაღალი დონისა უკვე ფოტოაპარატები, თუმცა სულ სხვა სიამოვნება აქვს ეს ჩემი დიდი აპარატი ლინზით, რომ ეს საათობით ჩემილია ეს ვაჭრაკუნო, ესე თქვა, იმდენად მიყვარს. ვეღარ ვიცი იმდენს როგორც მე მინდა. სიამოვნებით დავთმოდი უფრო მე დროს, თუმცა სამცხოვრად იმდენ დრო აღარ მჭება. შემიძლია უცებს გავჭირდე, რაღაც კადრი მომეწონოს, ტელეფონი ავიღო და რამდენიმე წუთი დავხარჯო, რომ ზუსტი ის კადრი დავიჭირო, რაც მე მინდა. ასე რომ ეს რაღაც ზის ჩემში, რომელიც ძალიან დიდ სიამოვნებას მანიჭებს ჩემთან ოთახშიც. დიდი სურათი მაქვს რამდენიმე გამოკული, რომელიც ჩემი გადაღებულია და ვთვლი, რომ ძალიან ცუდი სურათი არ არის, მოდი ესე თქვა. მისი პორტრეტია თქვენი გადაღებული თქვენთვის ყველაზე საყვარელი? კახი კავსაძის. მართლა გაქვთ პორტრეტი? კი. და რამდენიმე გაზეთში თუ რაღაც გამოცემა იყო, სადაც მისი ინტერვიუ დაიბეჭდა ამ ბოლ დროს, ის ძველი სურათი იყო ჩემი გადაღებული, გამოყენებული და ისეთი ამაყი იყო ისე. არაპირებთ გამოფენა გააკეთოთ? სულ ვაპირებ და ვერ ვიცი ვერასის. კახა, ამხელა საერთაშორისო გამოცდილება გაქვთ? არასოდეს გიფიქრიათ გადახვიდეთ საცხოვრებლად სხვა ქვეყანაში და იქ დამკვიდროდეთ? არასოდეს. ძალიან მიჭირს. აი ინგლისშიც ჩემი წელიწადნახევარი ცხოვრება გამიჭირდა იმ კუთხით, რომ 10 თვის შემდეგ უბრალოდ აღარ გავძელი, მე ჩამოვედი ერთი თვე აქ გავატარე, მე ისევ დავბრუნდი. მოვიმიზეზე, რომ აი ჩემი დისერტაცია რაზეც მუშაობდი, მასალები აქ უნდა შემეგროვინათ. მოვიმიზეზე, ოღონ ჩამოსულიყავ, იმიტომ არ შემიძლია. ზედმეტ სახელი ხო ქონდათ ინგლისში? ხო, ჯორჯენ. უბრალოდ ქართველი. ქართველი. აი ყველგან საქართველოს მე ლაპარაკა ქართულზე, ყველგან საქართველოს. წერტ კიდევ. ძველ ქართულად ბავშვობაში ვისწავლე, ძალიან დიდი სურვილი და ინტერესი მქონდა და წერდი და კითხულობდი ძველ ქართულად სკოლის პერიოდში, ყველაფერს პრაქტიკა უნდა, ანუ დღეს რა თქმა უნდა, ისე მარტივად ჩქარა, ვეღარ დავწერ შეიძლება შეცდომას დავუშვა, თუმცა
ჩართული, რომ ჩემ შვილებსაც მინდა ძალიან ვასწავლო და ძალიან მელამაზებოდა და რაღაც ძალიან ზედმეტად პატრიოტული და ქართული იყო ჩემთვის, რომ აი ეს ძველ ქართულთან ხლო ძალიან ლამაზი არის წერა მესწავლა. სკოლაში ვიყავი, როდესაც დამინტერესდი და ვისწავლე. გახსენება უნდა. ასეთ ახალგაზრდა ასაკში უკვე საკმაოდ დიდ წარმატებას მიაღწიეთ, ბევრი განხრით. როგორ ფიქრობთ, რას უნდა მიაღწიოთ, რომ ჩათვალოთ, რომ ეს უკვე მწვერვალია? Ძალიან ბევრი რამეა მისაღწევი და ეს რაღაც ერთი კონკრეტულით არ ჩერდები. ცხოვრების ეტაპზე რაღაც გეგმა დგება, რაღაც მიზანი ჩნდება, მიზანს მიაღწევ, აუცილებლად ახალი მიზანი უნდა გაჩნდეს. ცხოვრება ესე ინტერესი არ აქვს ალბათ. რა თქმა უნდა, ძალიან ის გლობალურზე თუ ამბობთ, რომელიც ესე მარტო ჩემი მიზანი არის, თელი ჩვენი ქვეყნის ხალხის მიზანი, ეს არის ტერიტორიული მთლიანობა. Ეს ლიდერშიპ კურს გავდიოდი თქო რომ იქ კითხვა იყო 85 წლის როგორ წარმოგიდგენია შენი თავი და ჩემი კომენტარი იყო რომ აფხაზეთში პატრას სახლში ჩემს მეუღლესთან ერთად შვილიშვილები რო ხანდახან ჩამოდიან სტუმრად და ისე წარმოგიდგენია თქო იმედი ამისრულდა. ესე იგი ასეთია თქვენთვის საოცნობო სიბერე. უკვე მიპასუხეთ. კახა ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ რომ იყავით ჩემი გადაცემის სტუმარი. იმედი მაქვს რომ გამოჩნდა გვირაბის ბოლო სინათლე და მართველი გუნდიდან გვეწოვიან. ჩვენს არხზე ჩემს გადაცემას გამიხარდება. ცოტა მეთქმს ვარ, ეხაც. კი, ნამდვილად და მეორედ ხარ ჩემი გადაცემის სტუმარი და ძალიან ვაფასებ ამას და ვაფასებ იმ გულწრფელობას, რაც თქვენგან ყოველთვის ძალიან იგრძნობა. მადლობა საინტერესო სტორისთვის. უხმესი მადლობა, რომ იყავით ჩემი გადაცემის სტუმარი. მადლობა.